მოგესალმებით ახალამებს 12 საათზე თამთა გარდაცვლილი გაგაცნობთ. Ამ წუთებში მთავარ პროკურატურაში საგანგებო ბრიფინგი იმართება. ბრიფინგის თემა წინასწარ ცნობილი არ არის, ჩვენ საგამოძიებო უწყობას პირდაპირ ეთერში ვხვდებთ. მოგესალმებით, ქსურ საზოგადოებას ვაცნობოთ, რომ დღეს საქართველოს პროკურატურის მიერ პატიმრების წამების ფაქტზე ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცნენ საჯელასრულების დეპარტამენტის უფროსის ყოფილი მოადგილე გაგა მკურნალიძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელოს ემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსის ყოფილი მოადგილე მეგის ქარდავა. ხოლო საჯელასრულების დეპარტამენტის ნომერ 9 დაწესებულების ყოფილი უფროს ალექსანდრე მუხაძეს ბრალდება წარედგინა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე. შეგახსენებთ, რომ ბრალდებულები მეგის ქარდავა და ალექსანდრე მუხაძე ამჟამად იმყოფებიან იმალოში. წარდგენილ ბრალდებებთან დაკავშირებით გამოძიებით დადგენილია, რომ 2011 წლის 2 აპრილს შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელოს ემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს თანამშრომლების მიერ ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ იქნა 1999 წელს დაბადებული ელდარ ქობალია, რომელიც გადაყვანილ იქნა ზუგდიდის პოლიციის შენობაში, სადაც იგი აწამეს და მოუწყეს ქესობრივი ძალადობის ინსცენირება, რა დროსაც მეგის ქარდავა გამოძიებით დაუდგენელ პირებთან ერთად მას თხოვდა ტერორისტული აქტის მომზადების აღიარებას. ძიებით ასევე დადგენილია, რომ იმ ღამით ზუგდიდში სამხარეო მთავარი სამმართველოს შენობაში იმყოფებოდა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ივანე მერაბიშვილი და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი დავით ახალაია, ასევე მისი მოადგილე იოსებ თოფურიძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნები. 2011 წლის 4 აპრილს კი ელდარ ქობალია კობა მატკავასთან ერთად დააკავეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ტერორისტული აქტის მომზადების ფაქტზე, რის შემდეგაც 6 აპრილს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ ქობალიას და მატკავას ახვეთის ღონისძიების სახით შეეფარდა პატიმრობები და ისინი შესახლებული იქნა საჯელასრულების ნომერ 9 დაწესებულებაში, სადაც კვლავ გაგრძელდა ელდარ ქობალიას წამება. პატიმარ ელდარ ქობალიაზე ზეწოლის გაგრძელების მიზნით მერვე დაწესებულების დირექტორის ალექსანდრე მუხაძის უკანონო სიტყვიერი ბრძანებით ელდარ ქობალიას შესახლებისთანავე მოთავსებული იქნა ეგრეთ წოდებულ ფუქსებში, სადაც იგი გაუსაძლის პირობებში ამყოფეს 6 დღის განმავლობაში. 11 აპრილს კი მერვე დაწესებულებაში მივიდნენ გაგა მკურნალიძე და მეგის ქარდავა, რომლებმაც დირექტორის მოადგილის კაბინეტში სხვადასხვა ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარებისა და სხვა პირთა თანამონაწილეებად დასახელების მოთხოვნით დაიწყეს ელდარ ქობალიას, კობა მატკავას და მერაბ ქობალიას წამება. ისინი რამოდენიმე საათის განმავლობაში უმოწყალოდ სცემდნენ მითითებულ პატიმრებს, აწამებდნენ ხელკეტისა და ელექტროშოკის გამოყენებით. პატიმართა წამებისას მეგის ქარდავა და გაგა მკურნალიძე იმდენად ხშირად იყენებდნენ ელექტროშოკს, რომ მოწყობილობა ორჯერ გახდა დასატევი. წამების დროს ელდარ ქობალიამ ვერ გაუძლო მასზე განხორციელებულ ფიზიკურ ძალადობას და დაკარგა გონება, რის შემდეგაც მერვე დაწესებულების თანამშრომლებმა პატიმრები დააბრუნეს თავიან საგნებში. წამების შედეგად ელდარ ქობალიას ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად გაუარესდა, რის გამოც მოგვიანებით, ისე რომ მისთვის არანაირი სამედიცინო დახმარება არ გაუწევიათ, ელდარ ქობალია გარდაიცვალა. მოგახსენებთ, რომ საქართველოს პროკურატურა აგრძელებს გამოძიებას ზუგდიდში ელდარ ქობალიას წამების ფაქტში მონაწილე სხვა პირების გამოსავლენად. ბრალდებულების მიმართ კი გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პრიმა მუხლის მეორე ნაწილით და 323 მუხლის პირველი ნაწილით, რომელიც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების ახვეთას 9-დან 15 წლამდე ვადით. მადლობთ.